დღეს ბათუმის საზაფხულო თეატრში ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებს საზეიმო გაცილება მოუწყვეს. მანტიებში გამოწყობილ წარჩინებულ სტუდენტებს უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ სიგელები და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. სტუდენტებს საგანმანათლებლო დაწესებულების დასრულება სასწავლებლის რექტორთან ერთად აჭარის განათლებისა და უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებმა, ასევე ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარემ პირადად მიულოცა და საუნივერსიტეტო ცხოვრებაში აქტიური მონაწილეობისთვის დააჯილდოვა. დაჯილდოების ცერემონიალის შემდეგ სტუდენტებისათვის ადგილობრივმა შემსრულებლებმა და მომღერლებმა იმღერეს. ჩვენს უნივერსიტეტში ტრადიციადაა დამკვიდრებული კურსდამთავრებულთა საზეიმო ვითარებაში გაცილება. ეს უკვე ჩვენი უნივერსიტეტისათვის 79 გაცილებაა. დღეს ჩვენ 1054 კურსდამთავრებულს ვაცილებთ ცხოვრების ძალიან დიდ, ლამაზ და ნათელ გზაზე ჩვენს წარმატებულ კურსდამთავრებულებს და ვფიქრობთ, რომ ისინი თავიანთ წვლილს შეიტანებენ ჩვენი ქვეყნის განვითარების საქმეში. უნივერსიტეტმა მეოთხე კურსელებს გაცილება მოგვიწყო საზეიმოდ, შეგვმოსცეს მანტიებით, ასევე გადმოგვეცა წარმატებულ სტუდენტებს სიგელები. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ის, რომ დავამთავრეთ უკვე ბაკალავრიატი და ჩვენს ცხოვრებაში ახალ საფეხურს ვიწყებთ.